გამგზავრება და მოლოდინი. მეგობრებთან არ დალია გრამი. მოენატრა მარტოობის წამი. კარი გახსნა დაიხურა ქუდი. იყო დილის 4:10 წუთი. გამგზავრება დაისახა მიზნად. უცებ თავის ნაბიჯს გაემიჯნა. მიაკითხა მატარებლის სადგურს. წასვლა უნდა, რადგან წასვლა არ სურს. ის ყოველთვის უწოდებდა პროტესტს. სასაცილოდ შექმნილ ავტოპორტრეტს. დაინახა მატარებლის ქვლები. შეიყვარა ცარიელი გზები. გზაში შუბლი მიაბჯინა მინას. როცა წვრილი წამოვიდა წვიმა. მოგონება შეეხიზნა ლოდინს. იხსენებდა ის სარიელ ლოგინს. გაიხსენა ძველი მყუდრო ბინა. შეიყვარა, მერე მოიწყინა. დაბრუნებას ვერ დაარქმევს სახლს. ფრემს და თვალებს უცაბედად ახლს. დააწვალებს დაბრუნების ჟინი. მერე ისევ გზა და მოლოდინი.